საღამოშიდობის აკმალდობთ რომ გვიყურებთ. ესა ახალკაცის მატრიცა გადაცემა რეალობაზე რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. მცირე რემარკით დავიწყოთ. მომავალ კვირას 6 მაისს ქართული პოლიცია პროფესიულ დღესასწაულს აღნიშნავს. პოლიციელობისთვის მზადება უკვე დაწყებულია. გორში ადგილობრივი ჟურნალისტების ინფორმაციით, ქალაქის ცენტრალურ მოედანზე, იქ სადაც ადრე დიდი სტალინის ძეგლი იდგა, აღლუმთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობის ზუსტი ასლი დადგეს. აქედანვე ეტყობა დიდი და პომპეზური სანახაობა იქნება, როგორც ყოველთვის. ცხადია იქნება საზეიმო გამოსვლებით. ალბათ პრეზიდენტიც იტყვის თავის სიტყვას, წარმატებული რეფორმა მსოფლიოს საუკეთესო პოლიცია, დამარცხებული დამნაშავეთა სამყარო, ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში და ასე შემდეგ. Ministris profesiuli dghis mishnolobidan gaomdinare pedagogebtan shekhvedrebs da turizmis da zogadat kveqnebis ekonomikuri ganvitarebis temebs momovali kwiristvis gadadebs da tavis khalkveitebs da kollegebistvis moitslis. Tribunis cin politsiis sazeimno himnis tanxebit kidev ertkhel sadgesastavlo marshi chayulian chveni saamaqo politsiis kvedanaqopebi. Bevrad upro kamerul vitarebashi chayara dghes aktsiam tbilisi. Qopili kortebis territoriaze sadats akhla iustitsiis sakhlis mshenebloba mimdinareobs ramdenime ateuli adamiani mkleli politsielebis dasjas itkhoba. Ზუსტად 6 წლის წინ, 2 მაისს, ამ ადგილას პოლიციის სპეცოპერაციის დროს ზურა ვაზაგაშვილი მოკლეს. არავინ დასჯილა. ისევე როგორც პოლიციის მიერ მოკლული 100-ზე მეტი ადამიანის შემთხვევაში. პრაქტიკულად მხოლოდ სანდრო გირგვლიანის მკვლელობაში ბრალდებულება მოიხადეს სასჯელი. ისეც სიმბოლურად. პოლიციელებმა, რომლებმაც ახალგაზრდა კაცი ჯერ გაიტაცეს, შემდეგ აწამეს, რასაც ბოლოდ ოფიციალური ენით თუ იტყვით გაუფრთხილებლობით სიკვდილი მოყვა, ციხეში 2-2 წელი გაატარეს. შედარებისთვის 2000 წელს თელავის რაიონულმა სასამართლომ 16 წლის მალხაზ მზექალიშვილს მაღაზიიდან სიგარეტის ლუდისა და არყის ქურდობისთვის 10 წლითა და 8 თვით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. მაგრამ ეს უკვე სასამართლოს ამბავია. პოლიციას დაუბრუნდეთ. 2-4 დღის წინ პარლამენტში გამოსვლისას შინაგან საქმეთა მინისტრმა სიამაყით გვამცნო, რომ საქართველო მსოფლიოში ერთადერთი ქვეყანაა, სადაც პოლიციას ბოლო 3-4 წლის განმავლობაში დამნაშავის წინააღმდეგ იარაღი არ გამოუყენებია და არც ერთი მოქალაქე პოლიციელი ზიარაღით არ გარდაცვლილა. კარგი ამბავია. Თუმცა პრაქტიკულად იმავე დღესვე არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც სამართალდამცველების საკითხებს სწავლობენ, საკუთარი ინფორმაცია გამოაქვეყნეს. როგორც აღმოჩნდა, საქმე მთლად ისე არ არის, როგორც მერაბიშვილი წარმოაჩენს. 2012 წლის თებერვალში ხაშურის პოლიციაში სოსო ქიმერიძე დაიღუპა. ოფიციალური ვერსიით ქიმერიძე კიბიდან გადმოვარდა. 2012 წლის იანვარში ზუგდიდის სამთავროში ბადრი ტაბიძე გარდაიცვალა. ოჯახის წევრების თქმით, ტაბიძე ქაჩაში პოლიციელებმა სცემეს. 2010 წლის აპრილში ზუგდიდის კომბინატის დასახლებაში პოლიციელის ტყვიამ ნუგზარ მანია იმსხვერპლა. 2009 წელს ეგრეთ წოდებული მუხროვანის ამბოხის მოწყობისთვის ძებნილი გიაკრიალაშვილის გდანის სპეცოპერაციისას მოკლეს. 2009 წელს სალინჯიხის რაიონში რემიკო ფიფიას ოჯახში სპეცოპერაციის დროს ჯიმი მეგრელიძე მოკლეს. არც ერთი ესაქმე გამოძიებული არ არის. არავინ დასჯილა. ძალიან უცნაურია, რომ ყველა ამ ისტორიის მიუხედავად საქართველოს მოსახლეობის 87% პოლიციას ენდობა. კიდევ უფრო უცნაურია, რომ პოლიციის კრიტიკას დღეს ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ზერიდებიან. ალბათ მომავალ არჩევნებში პოლიციელების ხმების იმედი აქვთ. წარმატებას უსურვებ. ეს იყო რემარკა. მატრიცაში კი ისევ პოლიციის თემას განვაგრძობთ. რუბრიკაში კადრს მიღმა ზუგდიდში განვითარებულ ამბავზე, რომელიც 24 წლის ბადრი ტაბიძის აუხსნელი გარდაცვალებით დასრულდა, ჩვენი არხის კორესპონდენტი სამეგრელოში პაატა ლაგვილავა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გოგი მოსიაშვილი საუბრობენ. პაატა, თქვენთან საუბრი დავიწყოთ. გოგი, მოგვიანებით შემოგვიერთება. მოდი მოკლედ მოგვიყევი რა მოხდა ზუგდიდში, რა მოხდა ბადრი ტაბიძის შემთხვევაში. პირველ რიგში მოგესალმებით, გოგი, გისურვებ წარმატებას, ძალიან საინტერესო პროექტია, თქვენი გადაცემა ძალიან მომწონს. 29 მარტს ჩვენ გავიგეთ, რომ ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოში მოხდა უცნაური ამბავი. კერძოდ ეს იყო მკვლელობა, ანუ ოჯახი ამბობდა, რომ ეს ადამიანი გაგუდეს. ეს ისტორია მოვიდა ჩვენამდე, შეგვეტყობინ ეს ამის შესახებ. შემდეგ უკვე ოჯახზე გავედით, მივედით მე და ჩემი კოლეგა სოფო ხუბულავა, რომელთან ერთადაც მე ამ მასალაზე მუშაობდი თვითონ ოჯახში, და ოჯახის წევრები გვიყვებოდნენ, რომ ეს იყო პოლიციის მიერ ეს ადამიანი გაგუდული, ჯერ ცემა პოლიციამ და შემდეგ უკვე მოახდინა მისი გაგუდვა საავადმყოფოში. და სწორედ ამას ამბობდა. დაუჯერებელი ისტორია, დეტექტივს გავს ის, ცუ, შპიონურ დეტექტივს, ადამიანი, რომელიც საავადმყოფოში იწვა, გაგუდეს.
ხო, ანუ ოჯახი ამტკიცებს და მათ აქვთ სამხილები და სწორედ აქედან გამომდინარე ამბობენ ამ ყველაფერს. ბადრი ტაბიძე 1 იანვარს ახალი წლის ღამეს დეიდის სახლიდან, სოფელ ოდიშიდან წავიდა ზუგდიდის მიმართულებით კონცერტის საყურებლად. ის იყო არაფხიზელ მდგომარეობაში და უკვე მას სასწრაფო დახმარების მანქანა მიყავს ის საავადმყოფოში დაახლოებით 9 საათისთვის. ის გავიდა დაახლოებით 7 საათზე სახლიდან და როდესაც საავადმყოფოში შეყავთ ეს ადამიანი, გატარებულია უცნო მამაკაცა. თუმცა მეორე დღეს პოლიციას მოაქვს ოჯახში მისი საბუთები, ეს არის პირადობის მოწმობა, პასპორტი და ხურდაფული. სწორედ აქედან გამომდინარე გაუჩნდა თავიდან ოჯახს ეს. მოდი დავალაგოთ ისტორია. ბადრი ტაბიძე მინდის კონცერტის საყურებლად, შემდეგ მას პოულობენ ქუჩაში მკვდარს. საავადმყოფოში აფორმებენ როგორც უცნობ მამაკაცს, თუმცა მისი საბუთები ამ დროს პოლიციაში იმყოფება, პოლიციაში, რომელიც შემთხვევის ადგილზე სასწრაფოსთან ერთად მივიდა. დიახ, სასწრაფოსთან ერთად მივიდა, თუმცა უცნაური ის არის, რომ სირენის ხმა არ გაუგია, ირგვლივ არავის, არც სასწრაფოსი, არც პოლიციის ესეც ეჭვის საბაბი. თუმცა ნამდვილად იქ იპოვეს, სადაც იპოვეს. ეს მაინც ვიცით, რომ ნამდვილად ქუჩაში იპოვეს. ესე ზუსტად არ ვიცით, იმიტომ რომ იმ ადგილას სისხლის კვალი არ არის აღმოჩენილი. ანუ ეს დეიდის სახლთან 200 მეტრით არის დაშორებული და რომ მივიდნენ, უკვე იქ არ იყო სისხლის კვალი, თუმცა როგორც პოლიციამ უთხრა ოჯახს, მათ აღმოაჩინეს იმ ადგილას პირადობის მოწმობა და პასპორტი. როგორც პოლიცია და ასე ჩვენც ნახეთ, ეს ადგილი არის ჭაობიანი ადგილი და აუცილებლად თუ იქ დავარდებოდა ეს პასპორტი უნდა ყოფილიყო ტალახიანი, თუმცა მას ტალახის კვალი არ აქვს, არც ტანისამოს არ აქვს ტალახის კვალი, მას აქვს მხოლოდ სისხლის კვალი და ინახება პოლიციაში. რატო უნდა მოეკლა პოლიციას ბადრი ტაბიძე? ვინ იყო ის? ოჯახი ამბობს, რომ როდესაც ის დათვრებოდა, ხშირად ანუ უწმაწურ სიტყვებს იძახდა და ასე შემდეგ, კონფლიქტური ადამიანი იყო და შესაძლებელია მას, როცა გაუჩერა პოლიციამ პატრულების დროს, აგინა ან რაღაც, რის გამოც სამართველოში წაიყვანეს და სცემეს ამას. ამ ეს მოხდა 1 იანვარს. კი. გარდაიცვალა 29 მარტს. ბადრი ტაბიძე 21 დღის განმავლობაში იწვა რეანიმაციაში, მას ჰქონდა ტვინის შეშუპება, ასევე ჩატახილი ჰქონდა თავი. ამბობენ, რომ ეს იყო კონტრაქტით მიყენებული ჭრილობა და ამის შემდეგ ბადრი ტაბიძე გადმოყავთ უკვე პალატაში. მისი მდგომარეობა შედარებით იყო კარგი, რასაც ჩვენთან საუბარში ექიმებიც ამბობენ. თუმცა ბადრი ტაბიძე პალატაში მოთავსების შემდეგ, როდესაც ის უკვე მინიშნებებს ძლევდა ოჯახის წევრებს, როდესაც ეკითხებოდნენ, რომ ვინ ქცემა შენ, ეს იყვნენ შენი თანატოლები, ეუზდელე მათ და ასე შემდეგ, მაშინ ტაბიძეს რეაქცია არ ჰქონდა და როდესაც ეუბნებოდნენ, რომ ეს გაგიკეთა პოლიცია, მაშინ საუბრობდა, რომ საუბრობდა კი არა, უბრალოდ მინიშნებებს. ის ვერ საუბრობდა, ხო? მინიშნებებს აძლევდა, ხელებით მინიშნებებს და ძალიან ნერვიულობდა ამ დროს. და ოჯახს მიეჩნია, რომ სწორედ ამიტომაც ჰქონდა მას ესეთი რეაქციები, რადგან პოლიციამ გააუკეთა ეს ყველაფერი. და ამის შემდეგ სწორედ როდესაც ალბათ ოჯახს ჰქონდა მცდელობა მისულიყო პოლიციაში და გაერკვია ეს ამბავი, ხა ესე თქმა, რომ პოლიცია მოკლა ადამიანი. ოჯახი მივიდა პოლიციაში და მათ მუდმივად აქვთ კონტაქტი გამომძიებელთან, თუმცა ოჯახის წევრების ზარებს არ პასუხობს გამომძიებელი არასდროს, როცა მიდიან მასთან, ეს არის ნარაზენის პოლიციის თანამშრომელი ანზორ როგავა, მიდიან მასთან, ეს პიროვნება იმალება და ასევე დედისთვის უთქვამს, რომ შენი საქმეო, მე კისერზე ცულივით მაწევსო. ანუ მიანიშნებს, რომ ეს საქმე არ არის მისთვის იოლი და ასევე იმის თქვა მინდოდა, რომ როდესაც ტაბიძე ექიმებმა უთხრა ოჯახის წევრებს, რომ მას შვიდ გარემოში უნდოდა უკვე მკურნალობა, ამიტომაც გამოწერდნენ დაახლოებით 10 დღეში და სახლში უნდა ყოფილიყო და შვიდად ემკურნალოთ მისთვის, ამ დროს ხდება სწორედ მისი უცნაური სიკვდილი და სწორედ დაჩავიდა, 20 წუთი დატოვა პაციენტი და ქვემოთ შეატყობინეს, რომ მისი ძმა გარდაიცვალა და მოინდომა ზემოთ ასო, თუმცა არაუშვეს. ჩვენ გაგვიჭირდა ასევე ექიმებისგან კომენტარების მოპოვება, ჯერ დაგვთანხმდა მკურნალი ექიმი, რომ
ჩაგვეწერებოდა, თუმცა შემდეგ გადმოგვირეკა და გვითხრა, რომ ამ თემაზე საუბარი აკრძალული ჰქონდა. ასევე არაფერს არ საუბრობს და ამბობს ალდაგიბისიაის პრესამსახური, რომლის მფლობელობაშია ეს საავადმყოფო მაია იმენჩკო, რომ ეს ამ საქმეზე ისინი ვერ ისაუბრებენ და არ სურთ მედიასთან ამ საქმეზე საუბარი. მე ამების შესახებ გავიგე ძალიან უცნაურად. მაშინ ჯერ კიდე მეცხრე არხი არ იყო ეთერში, არ ჩვენ ისნობით ერთმანეთს, არც თქვენ იყავით ჩვენი კორესპონდენტი. მე შევიტყვე, რომ ოჯახის წევრებს ისეთი უცნაური სურვილი არ ვიცი როგორ დაურქვა მას. პროტესტის ფორმა ჰქონდათ, რომ უნდოდათ დაესვენებინათ თავიანთი მიცვალებული პოლიციის წინ. და აი ამას მოყვა სწორედ პოლიციის რეაქცია. დიახ, მათ გასვენების დღეს უნდოდათ, რომ პოლიციის შენობის წინ დაესვენებინათ მიცვალებული და ამით გამოიხატათ პროტესტი. ეს მათ დაანონსეს კიდე, ჩვენც ჰქონდა ამაზე მასალა. თუმცა პოლიციის უფროსი ლევან ქირია მივიდა სხვა პოლიციელებთან ერთად მათთან ოჯახში და უთხრა, რომ თუ ამას გააკეთებდნენ, ჯარიმებს გამოუწევდნენ, დაიჭერდნენ და ამის შესახებ. ჩვენ გვაქვს მასალა ამასთან დაკავშირებით. დიახ, დედა საუბრობს სწორედ ამასეთი სახის ზეწოლაზე. არ გაბედო, არ გაასვენოთ, თუ არა რა გწირთო, მეცხრე დაგემართებ და ახალგაზრდებს ყველას დავიჭერთო. ყველა ისიო რომ დაჭერეთ კიდე არ მოკლათო, მაგრამ ყველა ჯარიმებს და იმას ყველას მივცენთო. თუ გაწყობთო გამოასვენოთ. ტაქსები რო იყო, ტაქსებზე კიდე იძენ მილიცია. იქით ბაღი რო იყო, ვიდეო კამერები და ისე იყო. ჩვენ თუ რამე გავაკეთებდი, ალბათ რაღაცას ზომებს მიიღებდნენ. ბატონო, თუ წადეთ ამ ამბის გადამოწმება უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროში. კი, ჩვენ დავკავშირდით თავდაპირველად ბატონ შათაუტიაშვილს, თუმცა მან გვითხრა, რომ მას არ ეცალა ჩვენთვის, საქმე ჰქონდა, სხვა საქმე. ამ შემდეგ უკვე პრესამსახურს დავკავშირდით ბატონ ზურაგვენეტაძეს და გვენეტაძემ გვითხრა, რომ პოლიცია სწორედ მაგიტომ ჰქონდა ეს პირადობის მოწმობა წაღებული, რომ დაედგინა მისი ვინაობა. თუმცა როდესაც ჩვენ მკითხეთ აი ამ აქციის შესახებ, რატო არ მისცეს უფლება და რატო მივიდა ვთქვათ პოლიციის უფროსი, რატო დააშინა, მან ტელეფონი გაათიშა და მთელი დღის განმავლობაში არ პასუხობდა ჩვენ ზარებს. ჩვენ გვაქვს ფონი ეს ჩანაწერი თქვენი საუბრის. დიახ. ტაბიძესთან დაკავშირებით ოჯახი რო აბრალებს პოლიციას. რამე ანუ პოლიცია მოაიყვანაო ღამით ეს ბიჭი მირბოდან ასვამი იყო, შემდეგ ცემეს და დააგდესო ისევ იმ ადგილასო. ანუ სოფელი ოდიშია, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელია. არა, მაგრამ საქმე ის არის, რომ შემდეგ პოლიციაში აღმოჩნდა ამ ბიჭის საბუთები და პირადი ნიშნები. ხო, ანუ საავადმყოფოში ეს ბიჭი იყო გატარებული როგორც უცნობი მამაკაცი და შემდეგ მეორე დღეს ის და სწორედ მაგითომაც იყო ამოღებული ეს ამის საბუთებით და ის ცებია ტელეფონი იყო ამოღებული. და ბატონო ზურაბ, ასევე ამ ოჯახს უნდოდა რომ მიცვალებული პოლიციასთან დაესვენებინა პროტესტის ნიშნად და შემდეგ მათთან მოვიდა სამართველოს უფროსი ლევან ქირია და დააშინეს ოჯახი, თუ დაასვენებთო, დაგაჯარიმებთო იმ ახალგაზრდებს, ვინც იქნებაო და ასევე იყო საუბარი, რომ ძღოლი ვინც იქნებოდა, მასაც ჯარიმებს გამოუწევდნენ. რამე გაარკვია თქვენ? ხო დარეკეთ, ხომ იქხარიო დარეკეთ. კომენტას არ გვაძლევენ? და პოლიციას ოჯახი და აბიძის კვლელობას ედავება პოლიციას ოჯახი. კომენტარი გააკეთეთ. ოჯახი ამბობს, რომ პოლიცია მოკლავ. სანამ გაუგზილებ საუბარს ჩემ სტუმრებთან უკვე, ვიდრე და ჩვენ შემოგვიერთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გოგი მოსიაშვილი, მინდა თქვა, რომ ეს მასალა თავის დროზე პატამ TS პრესისთვის დაამზადა. უნდა დავიცოთ ეს საავტორო უფლებები. მადლობა გოგი, რომ შემოგვიერთდი. ამდენთაც მე ვიცი, თქვენი ასოციაცია ჩართულია ამ საქმეში გარკვეულწილად და გარკვეული ინფორმაციაც გაქვთ. რა იცით თქვენ ამ საქმის შესახებ? რამდენად საფუძვლიანია ეჭვი, რომ ბადრი ტაბიძის კვლელობა პოლიციის ჩადენილია? მოგესალმებით პირველ რიგში. მინდა მოგილოცოთ ეთერში გასვლა. ამავე დროს მისარგებლო თქვენი ეთერით და
დღეს ვაზაგაშვილების ოჯახს და ასევე ფაქტობრივად სრულიად საქართველოს მეუსამძიმრო დღევანდელი დღე, იმიტომ რომ დღეს სწორედ 6 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც სპორტებთან მოხდა ეს ტრაგედია. ჩვენ დაუბრუნდებით ვაზაგაშვილს და სხვა მკვლელობებსაც. მოდი ჯერ ბადრი ტაბიძის შემთხვევა განვიხილოთ, შეიძლება. კი ბატონო, უბრალოდ ეს არ შეიძლებოდა რა ვეთქვა, იმიტომ რომ ეს ყველა სტკივილია. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ბადრი ტაბიძის თემას, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მოგმართა ბადრი ტაბიძის ოჯახმა, ოჯახის წევრებმა და მოითხოვეს ჩვენი სამართლ ჩვენი მხრიდან სამართლებრივი დაცვა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. სხვათა შორის ძალიან უცნაურია ის, რადგან საუბრობდით დღეს ამ ეთერში და რასაც ყვებიან ოჯახის წევრები. რა თქმა უნდა, გარკვეული ეჭვი არსებობს ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ეჭვი ეჭვად დარჩება მანამ, სანამ რაღაც გარკვეული რეალური სამართლებრივი შეფასება და მტკიცებულებები არ დაიდება კონკრეტულ საქმესთან. თუმცა ძალიან ბურუსით არის მოცული ეს კონკრეტული საქმე. მე სიმართლეა, ძალიან მიჭირს იმის დაჯერება, რომ მართლაც არა მარტო პოლიციას, ჩვეულებრივ ნორმალურ ადამიანს შეუძლია ახალგაზრდა კაცი, რომელიც თქო კომიდან გამოვიდა წელს და არის შეერთებული აპარატზეც, მივიდეს და ცივსისხლიანად გადაუკეტოს სასუნთქი მილად. მართლა არ წარმომიდგენია უბრალოდ თავისი. ალბათ ესეთი რაღაცები ხდება, თუმცა ამის მტკიცება იგივე ჩვენ მხარეს, ამ შემთხვევაში გარდაცვლილი ოჯახის მხარეს, დღეს არსებული ვითარებიდან გამომდინარე უჭერს. ერთი მარტივი მიზეზის გამო, ჯერ როგორც ჩვენთვის ცნობილია და როგორც ოჯახის წევრები აცხადებდნენ, არ მისცეს გარდაცვლილი ასე ვთქვათ მიცვალებული პიროვნება და თავად ჩაუტარა ამ შემთხვევაში გამოძიებამ, ექსპერტიზა ჩაუტარა, თუმცა ექსპერტიზა დასმა დღემდე არ არის ცნობილი ოჯახისათვის. ამავე დროს, ანუ მათ არ მიეცათ შესაძლებლობა, რომ უშუალოდ დამოუკიდებელი ექსპერტი ჩაერია ამ საქმეში და ჩაერთოთ ამ საქმეში და შესაბამისად ის ობიექტური გადაწყვეტილება თუ დასკვნა, რომელიც რის გამო იყო ბოლოს და ბოლოს გარდაცვლილი ეს ადამიანი, ეს რომ შემოწმებადი ყოფილიყო. თვითონ ის ფაქტი, თუნდაც რადგან ბატონ პატა საუბრობდა, იგივე შემთხვევის ადგილი, სადაც ეს პიროვნება მომაკვდავი ნახეს, ცოტა ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენს. მარტო ის რა დღირს, რომ ელემენტარულად სადაც ამბობენ ოფიციალური ვერსიით, რომ ეს ადამიანი გარდაიცვალა, ეს თავისთავად არის შემთხვევის ადგილი, ანუ საგამოძიებო მოქმედება უნდა იქნეს ჩატარებული. და თუ პიროვნება ნამდვილად იქ იმ ადგილას იქნა გარდა, ყოველ შემთხვევაში დაზიანება იმ ადგილას იქნა მიღებული პირის მიმართ, ამ შემთხვევაში უნდა იყოს რაღაც გარკვეული მიმანიშნებელი რაღაც ნივთი მტკიცება, რომ ნამდვილად ეს მოხდა იქ. ის სიტუაცია, ის მონაყოლი, ის რადგან საუბრობენ ამ ფაქტთან დაკავშირებით, საფუძვლიან ეჭვს ბადებს იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია ეს პიროვნება იქ მიყვანელია შემდგომში სხვა იმ ადგილიდან, საიდანაც ეს გადაიცვალა. თუმცა ეს ყველაფერი არის დღეის მდგომარეობით მხოლოდ და მხოლოდ ეჭვის საფუძველი, აბსოლუტურად აქვს ამ ეჭვს არსებობის უფლება, თუმცა გამოძიება სწორედ იმიტომ არსებობს, რომ ეს ეჭვები გაქარწყდეს და რეალურად ობიექტურობა დადგინდეს. თუმცა დროში გაჭიანურება, გამოძიების მოქმედება, თუნდაც ის ფაქტი, რომ გამოძიება არ პასუხობს ოჯახის გარდაცვლილ დაზარალებული ოჯახის ზარებს, ეს ყველაფერი ძალიან დიდ კითხვის ნიშნის კითხვებს აჩენს. დიდი მადლობა გოგი, ერთი კითხვის დრო გვაქვს ხოლმე კიდე ჩვენ და თუ შეიძლება მთლიანობაში შეაფასოთ ანუ მერაბიშვილის ის განცხადება, რომლის მიხედვითაც საქართველოს პოლიცია ეს საამაყოა და თქო 5-4 წლის განმავლობაში, როგორც მინისტრმა თქვა, პრაქტიკულად პოლიციის ძალადობა აღარ მომხდარა. ვიცით, ეს ცოტა პოლიტიკურ წრილში გადადის ეს შეფასება, თუმცა მე როგორც სუბიექტურად, ანუ ადამიანი, პიროვნება, ადვოკატი, რომ ჩემი ვალდებულება არის კონკრეტული პიროვნებების ინტერესების დაცვა. მე მქონია პრაქტიკაში და ყოფილი იგივე ასოციაციას აქვს ისეთი საქმეები, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, სადაც ამ თემასთან საუბარი ახლა უშუალოდ პოლიციის ჩარევის შედეგად ძალიან ბევრი სამწუხარო ფაქტები მოხდა, თუნდაც უახლოეს წარსულში. ჯერ მარტო ის რა დღეს ქიმერიდის შემთხვევა და კიდევ სხვა პიროვნებები, თუმცა
პრობლემა სწორედ ის არის, რომ ობიექტური გამოძიება სამწუხაროდ არასოდეს არ ტარდება. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ხდება გამოძიების დაწყების სავალდებულობა. არსებობს ესეთი პარადოქსი, ვინ დაიჭერს პოლიციელს? კი, სადაც ამ პარადოქსის გამოძიების დაწყების სავალდებულობა კანონმდებლობით გარანტირებულია. თუმცა გამოძიების დაწყების სავალდებულობა არ ნიშნავს უკვე, რომ რაღაც გარკვეული შედეგი დადგა. საზოგადოებას, მათ შორის დაზარალებულებს, დაზარალებულ ოჯახის წევრებს აინტერესებს ზოგადად ის შედეგი, მხოლოდ და მხოლოდ რა ობიექტური გამოძიება. ის ფაქტი, რომ გამოძიება იწყება და გამოძიება დროში ჭიანურდება და უსასრულოდ გრძელდება, ეს არ არის ობიექტური გამოძიების საფუძველი სამართლებრივი კუთხით. ძალიან დიდი მადლობა. გოგი მოსიაშვილი და პაატა ლავგილავა იყვნენ ჩვენი სტუმრები. პაატა, დიდი მადლობა ამ თემის წამოწმებისთვის, ამ თემის გახსნისთვის. ვცადოთ, ნახოთ რა გამოვა, იქნებ რაღაც გაგრძელება ქონდეს, გოგიც იმედია დაგვეხმარება ამაში. ეს იყო ჩვენი რუბრიკა კადრს მიღმა პოლიციაში არსებული პრობლემების შემდეგ მატრიცაში პრესასთან, უფრო ზუსტად კი პრესის თავისუფლებასთან დაკავშირებულ პრობლემებს განვიხილავთ. ნინია კაკაბაძესთან და ნიკო ნერგაძესთან ერთად რეკლამის შემდეგ. სამი მაისი პრესის თავისუფლების საერთაშორისო დღეა. ამასთან დაკავშირებით ხვალ სამოქალაქო სოლიდარობის კამპანია მართავს მედია აქცია სლოგანით „ჩვენ ვიმსახურებთ თავისუფალ მედიას“. დღეს კი ცნობილი გახდა, რომ Freedom House-ის შეფასებით საქართველო ნაწილობრივ თავისუფალ ქვეყნების რისკს განეკუთვნება და ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში ამ თვალსაზრისით ყველაზე თვალსაჩინო გაუმჯობესება აქვს. გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით საქართველოს სარეიტინგო მაჩვენებელმა 55-დან 52-ზე გადმოინაცვლა. შესაბამისად ამჟამად საქართველო იმავე ჯგუფში იმყოფება, სადაც ბანგლადეში, კენია და მავრიტანია. და მათთან ერთად 111-დან 114 ადგილებს ინაწილებს. ქართული პრესის თავისუფლების შესახებ მატრიცაში ჟურნალისტები ნინია კაკაბაძე და ნიკო ნერგაძე. ორმოცდაფიდან 52-ზე გადმოვინაცვლეთ, მაინც გამართავთ ხოლმე აქციას. საკვირველია. არ არის ეს საკვირველი. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი გვაქვს აღმოსავლეთ ევროპაში. და 111-დან 114. აღმოსავლეთ ევროპაში მე მგონი არა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკებში ბალტიისპირეთის გარდა. ესეთი ინფორმაცია იყო პირდაპირ ამოვიღე news feed-დან, ასე ვთქვათ. მე არ სიტყვა არ დავემატებია. ჩახეთზე უკეთესო. არა, ყველაზე დიდი გაუმჯობესება აქვს ნიკო და არა ყველაზე საუკეთესო პოზიცია ამ შემთხვევაში. დანიშნები სტაბილურად მესამე ადგილზე არის. ნინია, რა სიტყვა? აქცია ხო, მაინც გამართავთ, რა საკვირველია, იმიტომ რომ როგორც არ უნდა იყოს, რომელ ადგილზეც არ უნდა იყოს, ჩვენზე კარგად ვერავინ ვერ ხედავს, რომ დღევანდელ და დღეს მედიაში არის პრობლემები და მას ჭირდება დახმარება. ეს არის მშვიდობიანი აქცია, აბსოლუტურად, ცოტა ხანი შევიკრიბებით და გამოვთქვათ, ყველა გამოთქვას თავის მოსაზრებას, ან კი რა, რომელსაც სლოგანით იქნება, თუ უბრალოდ იქ თანადგომით. რა შეეხება თვითონ პრობლემებს, ძალიან ბევრია და არ ვიცი. მაგალითად, დავიწყოთ. აი, დავიწყოთ. თავი. დაიწყეთ თავიდან და მიყევით ბოლო. ძნელი ესე, ვაიც დავიწყოთ თავიდან. ყველაზე მთავარი პრობლემა რა არის? მოდი, მაშინ ესე ვთქვით. პრობლემა ბევრია, მაგრამ არის ერთ-ერთი რომელიც ძალიან ძნელია, რომ გამოვუყოთ ყველაზე და ერთი მთავარი პრობლემა. არის ქართულ მედიაში დღეს პროფესიონალიზმის პრობლემაც, თავისუფლების პრობლემაც. ეთიკის პრობლემები, ძალიან ბევრი პრობლემა არის. ეს ყველაფერი არის ერთმანეთზე გადაბმული ძალიან ხშირად, უმეტეს შემთხვევაში ერთმანეთზე დამოკიდებული და უნდა საიდანღაც უნდა დაიწყოს პრობლემის მოგვარება, რომ შემდეგ მე დაწუნებული ვარ რაღაცად გადაეცემა და დაიწყება ყველაფრის ყველა რგოლის მოგვარება. ნიკო, რა არის პრობლემა? ის რომ ძალიან მოკლედ თვითონ ვუცხოვ, რომ ბიზნესი არ არის თავისუფალი და რეკლამა, რომელთაც უნდა ცხოვრობდეს მედია, ის ვერ ცხოვრობს. თავისუფალი მედია, როდესაც ამბობენ ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლები, რომ როგორ, აი მაგალითად რაღაც რადიო უცნობში, თოქ-შოუში შეიძლება შენთან პირისპირ იჯდეს და გეტყვის, რომ როგორ ახლა ჩვენ აქვს ხედავართ და ვლაპარაკობთ, აკრიტიკებთ თქვენ ხელისუფლებს. ეს არის არგუმენტი. კი, არის არგუმენტი ნამდვილად, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ თავისუფალ მედიას მართლაც, რომელიც არც ერთი პოლიტიკური ძალის გავლენის ქვეშ არ არის და დაქვემდებარების ქვეშ არ არის, მისთვის ძალიან ძნელია ამ ქვეყანაში განვითარება. ძალიან ძნელი არის განვითარება, იმიტომ რომ მივდივართ იქ, რომ ბიზნესიც არ არის თავისუფალი. ამ შემთხვევაში მე მხოლოდ ხელისუფლებას ვერ ვადანაშაულებ ხოლმე, თავად ბიზნესმენების და ბიზნესის შეცდომაც არის ის, რომ ისინი არიან მაინც დაქვემდებარებულები. ბიზნესი თუ არ იქნება თავისუფალი, ვერ განვითარდება მედია. მედია თუ არ იქნება თავისუფალი, ვერ განვითარდებიან შინაგან ჟურნალისტები, რომელნიც მუშაობენ. პროფესიონალიზმის პრობლემა ყოველთვის არსებობს და ასე და შემდეგ. ნიკო, ზნაობთ რომ მედია არ არის თავისუფალი, აი პირადად შე.
რომ ხავსი შეფასებით საქართველოს ხდება სადღაც შუაში მთელ მსოფლიოში. და მგონია რომ კარგა ეგრე იქნება. ანუ არის უამრავი ქვეყანა, სადაც ბევრად უარესი ვითარებაა ჩვენზე. შუა აზიის რესპუბლიკები, რუსეთი, სადაც საშიში რაღაცა რომ დაწერო შეიძლება მოკლან. უკრაინა როგორც ამბობენ ვერ ვიტყრო კარგად ვიცნობ, მაგრამ ფრიდომ ჰაუსის მოხსენებაში ჩვენზე ქვე ვითარება და კიდევ უარესებად ვითარება, მაგრამ ამით გულისმოფხანა და ამით სიამაყე მე მგონი არ ღირს, იმიტომ რომ ჩვენ ჩვენსაზე ვლაპარაკობთ. თურქმენეთში შეიძლება უარესია, მაგრამ შვედეთში უკეთესია და ჩვენ მე მგონი ყოველას ერთად შვედეთზე უფრო გვაქვს სწორება, არ ვიცი. ვიდრე თქვა თურქმენეთში. მგონია რომ უკეთესი იყოს და არა ის რომ რა კარგია რომ ჟურნალისტები არ მოუკლავთ, იმიტომ რომ რაღაცა დაწერეს ბლოგზე. ასე რომ ხო არის უამრავი პრობლემა. მე გამოვყოფდი ერთს. არ ვიტყოდი რომ ყველაზე მთავარია, მაგრამ ნუ რაღაცაზე რა ვილაპარაკოთ. ის რომ ყველაზე პოპულარული მედია საშუალებები არასრულებენ ერთ-ერთ მთავარ ფუნქციას ჟურნალისტიკისა. სახელმძღვანელოებში წერია ინგლისური სიტყვა watchdog, მოდარაჯე ძაღლი, რაც უნდა გააკეთოს მედიამ. ერთი არის რომ მედიის ისე რომ გითხრას უბრალოდ რა მოხდა. ეგეც არის. რასაც ნუ მეტნაკლებად აკეთებენ, მაგრამ მეორე ფუნქცია რომ იყოს მოდარაჯე ძაღლი, იყოს ჩასაფრებული, რომ აბა ეხა ეგრო თქვი მართლა ეგრეა თუ არა. ყველაზე უფრო რეიტინგული ტელევიზიები ამას არ აკეთებენ. ვერ აკეთებენ არ იყო უბრალოდ არ აკეთებენ, რომ არ მიაჩნიათ ეგ ფუნქციას. და ეს მე მგონი აზარალებს არა მარტო მედიას, არა მარტო მაყურებელს, არამედ აზარალებს ხელისუფლებას, ნებისმიერ ხელისუფლებას და აზარალებდა, როცა არ აკავს. ყველა ხوار არის მეოთხე ხელისუფლება და პირველი და მეორე და მესამე და ბალანსების და შემოწმებების სისტემა არის, იმიტომ რომ ყველა ერთად უკეთესად ვიყოთ. მაგრამ როცა ერთ-ერთი არის მოშლილი არის შეგნებულად. შენ თვითონ ამბობ, რომ ეს ტელევიზიები არის ყველაზე რეიტინგული და არ აკეთებს იმას. რეიტინგულია. ისე კი მოსახლეობას მოწონს. ხო არ არის საპრობლემო თლიან საზოგადოებაში, ეს მარტო პრესის ამბავი არ არის. ხო ნინია ბიზნეს გადაწუდა ვთქვა. ხო. მე შემიძლია გავიზიარო ნინიას აზრი დავითან ხოსრულები, თავისთავად წადია. თავისუფლება ან არის, ან არ არის. არ შეიძლება ხა ერთი სეგმენტი იყოს თავისუფალი და მეორე არ იყოს თავისუფალი. თავისუფლება ისეთი საყოველთაო მცნებაა. ხო, მაგრამ თვითონ საზოგადოება ძალიან წნარად აღიქოს იმას, რაც თქვა. ხო, რა მარა, მოდი შეგვიძლია ვილაპარაკოთ. შეგვიძლია ვილაპარაკოთ საზოგადოების პრობლემაზე, ის რომ ჟურნალისტები არიან არაპროფესიონალი. სიმბოლოს პრობლემა არის, რომელიც ზევიდან მოდის. ხო, ანუ რეალურად მაგაში საქმე არ არის. ეგ მე მგონია ხოლმე რომ თვალისწინ და სხვა რაღაცაზე გადატანა რა დაკვეთაა ეგეთი და იმიტომ ხდება. არა, რა ნანი დაკვეთაა, რომ არ ვიცოდეთ და ჟურნალისტმა შეკითხვა არ დაუსვას. ქალაქის მერს თუ პრეზიდენტს თუ ნებისმიერს ორიგინალ პოზიციის ლიდერს. კარგი, რატომ ხდება მაშინ ასე ნინია შენი აზრი? რატომ ხდება? ხდება, იმიტომ საზოგადოების რატომ ხდება ის, რომ საზოგადოება ამას არ აპროტესტებს. არა, რატომ ხდება? აი 2 3 5 რეიტინგული გაზეთი, ტელევიზია, რადიო, არა, მშრომელი მედია საშუალება არასრულებს იმ როლს, სადაც ნიკო საუბრობდა და სულ სხვა რაღაც არიან დაკავებულები, მოდი პირდაპირ. არ ვიცი, ალბათ ყოველას აქვს თავისი რაღაც კონკრეტული მიზანი, ხო? პრესას რაც შეეხება, უფრო გავლენიანი პრესა ჩვენ ვიცით არის ის, რომელიც გამოკვეთილად ოპოზიციურია და არასახელისუფლო, ხო? ტელევიზიებს რაც შეეხება, ყველაზე რეიტინგული ტელევიზიები, ეს არის ის, რომელიც ხელისუფლების დაქვემდებარების და კონტროლის ქვეშ არიან, ხო? ორივე მათგანს ყავს ბევრი მომხმარებელი. გაზეთებში სიტყვაზე ასავალ-დასავალს ყავს ყველაზე მეტი მკითხველი და ტელევიზიებში შეიძლება, არ ვიცი ზუსტად, რომელია სიტყვაზე იმედს, ან რუსთავიორს ყავს ყველაზე მეტი მაყურებელი, ხო? მაგრამ დღეს ვამბობდი თითქოს ესეთ ერთ-ერთი კვლევა ჩატარდა, სადაც ხალხი ითხოვდა გასართობ გადაცემებს. მახსოვს. ჩვენ თუ გავიხსენებთ დღეს საუბრობდი სწორედ ამაზე, ჩვენ თუ გავიხსენებთ ბოლო 2 წელს განმავლობაში იმედში და რუსთავიორზე ორ ყველაზე რეიტინგულ ტელეარხზე, რომელიც გადის მთელ საქართველოში, მაუწყებლობს პოლიტიკური თოქ-შოუ არ ყოფილა. არ და გვახსოვს ის რეალობა, მედია რეალობა, როდესაც პოლიტიკური თოქ-შოუები არსებობდა ამ არხებზე და ეს თოქ-შოუები იყო ყველაზე რეიტინგული. სუპერ პოპულარული. გასართობ გადაცემებზე უფრო რეიტინგული იყო, ხო? ამიტომ თუ არ არის, სადაც არ არის, იქ შეიძლება საზოგადოებამ და ხალხმა მაყურებელმა არ მოითხოვოს, მაგრამ როცა იყო, ის იყო ნებისმიერ გასართობ გადაცემაზე უფრო რეიტინგული და ყველაზე მეტად აინტერესებდათ. ამიტომ ძნელია ძალიან თქვათ, რა სითხოს სინამდვილეში საზოგადოება, რა უნდა, რატომ არ აპროტესტებს. პრობლემა არის. ამ საზოგადოების ნაწილი არის მედიაც და ეს ჟურნალისტები, რომელიც მედიაში
მუშაობენ. ამ საზოგადოების ნაწილია ხელისუფლებაც, ბიზნესიც ყველა არის ამ საზოგადოების ნაწილი. ნიკო, კარგი. მაგრამ გავაგრძელებ, იყო თავის დროზე ყველაზე რეიტინგული გადაცემა იყო გიორგი თარგამაძის დროება. ან შეიძლება თუ უწევდა კონკურენციას, კურიერი პოსკრიპტომი იყო, რომელიც არც ერთი იყო იმის გასართობი გადაცემა და არც მეორე ორივე ახალ ამბებთან იყო დაკავშირებული. მეტნაკლები. იგივე თქვა თოქ-შოუები, რომელიც აღარ არის, რომ მე კი არ მგონი, რომ მაინც აუცილებლობას წარმოადგენს და უფრო გასართობ დათვირთვას აკეთებს, მაგრამ რთულია რომ ადამიანმა მოითხოვოს ის რაც არ იცის, ანუ თქვას რომ მეტი მინდა ვიცოდე და იმის შესახებ, რომელიც არც გამიგია რომ არსებობდა. კარგი, ხვალინელ აქციაზე რის მიღწევას გეგმავთ ამ აქციით? ხო, მე აქციის ორგანიზატორი ვარ და ჩვენი ორგანიზაციაზე რადიო თავისუფლება გააშუქებს მაგას, მაგრამ არაზრუს არის აქციის ორგანიზატორი. რის მიღწევას გეგმავთ აქციით? ის რა, ერთი აქციით ვერაფერს ვერ მივახწევთ და გასაკვირველია, არ ვიკრიბებით ხვალ იმისათვის, რომ ხვალვე რაღაცა გვაქვს იმის იმედი, თითქოს ხვალვე რაღაცა შეიცვლება. არა, ეს არის ჩვენ პრესის საერთაშორისო დღე არის ხვალ, ამასთან დაკავშირებით ვიკრიბებით ადამიანები, რომელსაც გვაქვს სურვილი, რომ რაღაცნაირად უფრო ხმამაღლა გამოვთქვათ ჩვენი უკმაყოფილება დღევანდელი მედიის თაობაზე. ამიტომ მე ვერ გეტყვით, მე არ მაქვს ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით კონკრეტულად რაიმე კონკრეტული მოლოდინი, მაგრამ ვფიქრობ, რომ ესეთი შეკრებები არა სისტემატიურად, მაგრამ უნდა იყოს და გარდა ამისა უნდა იყოს ხშირად ისეთი ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომელიც რაღაცნაირად აიძულებს ძალიან ბევრ მედია საშუალებას გახდეს უფრო პროფესიონალური, დაიცვა სტანდარტები, ეთიკის ნორმები და ასე შემდეგ. მე არ მინდა რომ მხოლოდ და ჩვენ ჩემ მოთხოვნაში მაგალითად ხოლმე მივდივარ და ჩემ მოთხოვნაში შედის, რომ გაზეთი ასავალ დასავალი არ იყოს ისეთი, როგორიც არის დღეს და რომელსაც ძალიან ბევრი მკითხველი ყავს. მაგალითად, არა მხოლოდ იმედის მაუწყებლობას ვაპროტესტებ, მედია ზოგადად. ასავალ დასავალი არის გამოკვეთილად ქსენოფობიური, ჰომოფობიური, ის არის აგრესიული, რელიგიური, ეთნიკური, სექსუალური უმცირესობების მიმართ, ის არღვევს სტანდარტებს. ასევე, ჩვენ სამუზ ლაპარაკობ, შესაძლოა ის არღვევს რაღაც სტანდარტებს, თუმცა მე არა ვარ ხა ასალდასავლის კომაგი ამ შემთხვევაში და ამის დაცვას არ დავიწყებ. უბრალოდ მე უყურე პრესას ძალიან მარტივად. პრესა არის ბიზნესი ერთ-ერთი. მას აქვს რაღაც განსაკუთრებული აურა, შეიძლება ესე ითქვას, მაგრამ ის ბიზნესია. ის იყიდება. რასაც ასალდასავლია. რატო უყურებ ტელეიმედს, ასევე როგორც ბიზნეს, ის იყიდის. არა, უყურებ, იმიტომ რომ ვკითხულობ, რას უყურებ, რას უყურებ. სხვა სიტყვა სამწუთას ვერ მოვიფიქრებ, მაგრამ სრულიად მავნებლურ გადაცემებს ძალიან კარგად ყიდის, როგორიც არის გადაცემა კალორი ლოგიკა, როგორიც არის გადაცემა 100 გრადუსი ცელსიუსით, სადაც ადამიანის უფლებები, ქალის უფლებები ირღვევა ძალიან უხეშად და ეს არის ცალსახად მავნებლური გადაცემები, რომელიც არსებობა არ შეიძლება, არ უნდა იყოს ეს გადაცემები ეთერში, ის სამყვანები ეს ნოდარ მელაძე არ უნდა იყოს ასეთი გადაცემის სამყვანი. მაგრამ არის ხო, მაგრამ იგივეს გიპასუხებს, რომ მე მართლაც რეიტინგი ძალიან დიდი აქვს ორივე გადაცემას. ისიც ყიდის. მაშინ არ შეიძლება ესე ჩვენ პრეტენზია გქონდეს ტელეიმედთან და არ გქონდეს პრეტენზია თქვა ასავალ დასავალთან. ამიტომ მე ხვალ მივდივარ აქციაზე და ვაპროტესტებ ყველაფერს, რაც არ მომწონს ქართულ მედიაში, როგორც გაზეთებში, ასევე ტელევიზიაში. ნიკოს მინდა ვკითხო, ჩვენ ვიმსახურებთ თავისუფალ მედიას. ესეთი სლოგანი აქვს ხვალ აქციას. მე მინდა რომ შენ ეს სლოგანი შეაფასო, თქო. ვიმსახურებთ მარკეტინგული კუთხით რამდენად? ვისგან ვიმსახურებ? რას ნიშნავს ვიმსახურ? ანუ მე ვიმსახურებ შენგან კარგ მოპყრობას რატომღაც. გასაგებია. მე ხან არ მიახამ კრიტიკა ან კარგი თქვა ან ცუდი ან რაცა. არა, შეიძლება სლოგანი როგორია, მაგრამ აზრი არის მართალი. ის რომ იცი რა მოთხოვნა არის ესეთი და ამიტომ არის ესეთი ტელევიზია, მე მგონი რომ საფუძველშევე არის მავნებლური აზრი, იმიტომ რომ არ არის. არა, მე ვთქვი, პროპონირება გაგიწევთ, ხო, რაღაცაში ნინიას ვეთანხმები, მაგრამ ახლა უნისონში ხوار ვიმღერებ, და სამხმაში ვიმღერებ. მე მგონი, ძირითადად ვეთანხმებით ერთმანეთს. ერთმანეთს ჩვენ თავში დეტალებში განსხვავდებოდეთ. კი, რა თქმა უნდა, დაკვეთ არის რაღაცა ტიპის გადაცემები, მაგრამ მაგის გარდაც არის. და დაკვეთა რომც არიყოს, ახლა მართლა სახელმძღვანელოებში წერია, რომ დემოკრატიული საზოგადოების არჩევნების და ზოგადად დემოკრატიული პროცესის ერთ-ერთი ქვაკუთხედი არის ინფორმირებული საზოგადოება, რომ ზოგადად იცოდნენ რა ხდება. დღეს ძირითადი არხებიდან, სხვა შორის ვერც გაზეთებიდან უბრალოდ ვერ გაიგებ რა ხდება. შეიძლება აზრი გაიგო. ანუ ბევრი ამბობს, რომ გადაშლი გაზეთს, ასალდასავალი იქნება, რეზონანსი იქნება, ალია იქნება, თუ შეიძლება მაესტროზე გადართვან მეცხრე არხზე და გაიგო, რომ ვიღაცა აკრიტიკებს ხელისუფლებას და შემდეგ შეიძლება გაგიშდეს შეკითხვა, რომ რატო არ არის თავისუფალი, ვიღაც გამოდის და პრეზიდენტს ლანძღავს უშვერის სიტყვებით. სხვაგან თურქმენეთში მაგას ყურებით წაიყვანდნენ სადღაც. ცუდად გიყავს. არის თუ არა ეს დასრულება? არ არის. იმიტომ რომ კი, ვიღაცებს უფრო მეტი არის, მაგრამ აქ შევა მთავარი რო არის ფაქტები, არის რა მოხდა. თუ არ იცი რა მოხდა, ვიღაცას თუ შეუძლია რომ გამოვიდეს და ხელისუფლება აკრიტიკოს, მაგას არააკრიტიკებს. მე მახსოვს რომ დაახლოებით 15 წლის წინ
არვინ ეხა შევარნაძის ეპოქის ნოსტალგია ჩამოთვალოს, მაგრამ სახელმწიფო კანცელარიაში შეიქმნა სპეციალური ჯგუფი, რომელსაც დავალებული ჰქონდა განეხილა პრესაში გამოქვეყნებული მასალები და ამასთან დაკავშირებით რაღაც რეაგირება მოახდინა. არ ვიცი ახლა ეს ჯგუფი რას აკეთებდა კონკრეტული შემთხვევები, ესე არ მახსენდება სამწუხაროდ, მაგრამ პრეზიდენტმა სააკაშვილმა საერთოდ განაცხადა, რომ ქართული პრესა არ ვარგა და მისი გამოწერა არ შეიძლება და კანცელარია მოარიცხა პრესის გამოწერა. საერთოდ არც კითხულობს. ესეც რაღაც დამოკიდებულების. მე კითხულობ ხოლმე, ანუ რადიოში როცა მუშაობ, პრესის მიმოხილვა მაქვს ყოველ მეორე დღეს გასაკეთებელი. ერთი პრობლემა, რასაც პრესაში ვხედავ, რახან მარტო იმას ტელევიზორზე არ გვინდა რომ ვილაპარაკოთ, ეს რომ ნახევარ გაზეთებში უბრალოდ ახალი ამბავი საერთოდ არ წერი. ან კარგი ცუდი საინტერესო ინტერესი კი არ არის, მხოლოდ ინტერვიუები და მოსაზრებები. ძირითადად მოსაზრებებია. რაც ვიღაცისთვის გულის მოსაფხანად შეიძლება საკმარისი იყოს, მაგრამ ფაქტი თუ არა გაქვს. იგივე ხა თავის დროზე სანდრო გიგრანის ამბავი რო ვიცით, იმიტომ ვიცით რომ ჰქონდა დროებას ჰქონდა ერთ სიუჟეტი. მანამდე ორი კვირის განმავლობაში მაღაზია იყო ლაპარაკი და ქალაქში იცოდნენ და მითქმა-მოთქმა იყო, მაგრამ სანამ სიუჟეტი არ გავიდა, სანამ არ იყო ჩვენები რომ მართლა მოხდა ესეთი რაღაცა სანდო არ იყო, ჭორები რჩება ჭორებად. საბოლოო ჯამში მე გეთანხმები ამაში, ჩვენი პრესა, ჩვენი მედია მთლიანობაში მე უფრო მეტწილად ახალი ამბები აგებულია ვინ ვიზზე რა თქვა. და არა კონკრეტული ისტორიები, მაგრამ იქ არის რომ აი თქვა 15%-ია დათმობილი თავარ საკითხებს, რაც შეეხება, მაგრამ ამერიკაში ეგრე არ არის გამართლება. იქ 15% არის დათმობილი და როცა ლაპარაკია, კიდევ რა ლაპარაკობენ, ანუ ხალხი რო დეტალებში წავიდა. ჩვენი პრობლემა ესე რომ უმეტესობა საინფორმაციოს რო შეხედო, წარმოდგენა არ გექნება ქვეყანაში რა მოხდა. გეცოდინება პრეზიდენტმა რა თქვა, ან ქალაქის მერმა რა თქვა, ან საინტერესო რაღაცა რო შეხედა, მაგრამ დანარჩენი რა მოხდა, ვის რა აწუხებს, რა პრობლემებია, უბრალოდ არ გაცოდინება რა ხდება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ახლოსთვის ძალიან დავამატებთ რომ ხვალინდელი შეკრება რაღაცაც კიდევ გამახსენდა და მახსენდება და ეს და წარმოუდგენელია რაღაც ეტაპზე ამოწურო, როდესაც მედიაში არსებულ პრობლემებზე ლაპარაკობთ. მაგრამ ერთ-ერთი არის მაგალითად, ჩვენ დავიმსახურებთ მაშინ კარგ მედიას და თავისუფალ მედიას, როდესაც რეაგირებას მოახდენთ ყველა იმ პრობლემაზე და ფაქტზე, რომელიც მედიაში მაგალითად წამყვანი საინფორმაციო გადაცემები, რომ 40 წუთის განმავლობაში კვირაში ერთხელ ან ორჯერ პრეზიდენტის რომელიმე რეგიონში ვიზიტის შესახებ სიუჟეტს მაჩვენებენ 40 წუთის განმავლობაში, 40 წუთიანი, 35 წუთიანი, 30 წუთიანი დაახლოებით აი ამ ქრონომეტრაჟში მერყეობს ეს სიუჟეტები, წარმოუდგენელია და არაფრით დაუშვებელი არის, რომ ჩვენ ამაზე რეაგირება არ მოვახდინოთ. არ შეიძლება ძალიან ცოტა ხნის წინ დავტოვოთ ჩვენ საბჭოთა კავშირი და კარგად გვახსოვს მაშინ არსებული როგორ მზადდებოდა ესეთი ტიპის სიუჟეტები, ხო? სამწუხაროდ, მე ამას ნიშნის მოგებით არ ვამბობ, სამწუხაროდ პრაქტიკულად ანალოგიური არის ეს არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში არ ხდება და თუ კი ჩვენ ამაზე არ მოვახდენთ რეაგირებას, ის ყოველთვის იარსებს. თავი ის არის, ნებისმიერი ხელისუფლება ყოველთვის არის მზად და მას აქვს ყოველთვის სურვილი, რომ აკონტროლოს მედია. ნებისმიერ ქვეყანაში რამდენი საშუალებას მივცემთ ჩვენ, როგორც ჟურნალისტები, ასევე საზოგადოება. ამაზე არის ეს ყველაფერი დამოკიდებული. ამიტომ ვიმსახურებთ, შეიძლება დღეს ვართ პასიურები და არ ვიმსახურებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა გავაქტიურდეთ იმისათვის, რომ დავიმსახუროთ თავისუფალი და პროფესიონალური მედია. მოუბრუნდეთ ჩემი აზრით, ნინიას აზრი მინდა რომ გავაგრძელო. ერთ-ერთი თავი პრობლემა არის, რომ ეს ჟურნალისტებს თავი მიაჩნიათ არა ჟურნალისტებად, არამედ რაღაც მხარის წარმომადგენლებად. კინდა აქეთან, კინდა იქეთან, ორივე განა არის ხოლმე ეს პრობლემა. როდესაც აპრიორი ამბობ, რომ რაღაცა უნდა დავამტკიცო, რომ ან ეს გზა არის სწორი მთავრობის სიტყვაზე და აი მტრები ყავს და იმით უნდა დავამტკიცოთ იმის და მიუხედავად მართალია თუ არა, გულში ვიცით, მაგრამ ჩვენი საქმე ის არის, რომ ეს სწორი საქმე წავწიოთ და ოპოზიციას ოპოზიციურად განწყობილ ჟურნალისტებსაც აქვთ ხოლმე იგივე, რომ არა აქვს მნიშვნელობა ეს რეალურად როგორ იყო, მთავარია რომ ეხლა უმცირესობაში. როგორ იყო რეალურად ეს მნიშვნელოვანია, თუმცა თუ შენი საქმე არ არის სიმართლის, ხომ ხმამაღლა არ ვამბობ, მაგრამ თუ არ გაინტერესებს რა მოხდა. Ну аха. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ვცადოთ, რომ დავიმსახუროთ უკეთესი მედია. ესე შევთანხმდით ბოლოს, ჩვენზეა დამოკიდებული. დიდი მადლობა. მე სულდაგული თქვენთან ვარ, ხვალ უშოძელი შემოგერთებით კიდევაც. ნინია გაგაბაძე და ნიკონ ერგაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. ეს იყო დიდი ამბავი მატრიცის შემდეგ რუბრიკაში სახელმწიფოსა და ეკონომიკის ურთიერთობაზე ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი პაატა შეშელიძე ისაუბრებს რეკლამის შემდეგ. ბოლო დღეების განმავლობაში სახელმწიფოს ბანკებთან წარმოქმნილი პრობლემების მოგვარებაში დახმარებისთვის უკვე ორმა ერთმანეთისგან სრულიად დამოუკიდებელმა ჯგუფმა მიმართა. ხობულეთის მოსახლეობა საოჯახო ტიპის სასტუმროების მოსაწყობად 2008 წელს აღებულ კრედიტებს ვერ ფარავს, რის გამოც 300-მდე ოჯახს სახლის ჩამორთმევა ემუქრება.
Analogiur მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ჰიბრიდული სიმინდის პროგრამაში მონაწილე ფერმერებიც. Თუმცა ამ შემთხვევაში სიმინდის წარმოების ხელშეწყობის პროგრამის დაზარალებულთა კავშირის ინფორმაციით საქმე თითქმის 20,000 ადამიანს ეხება. Სიმინდი და საოჯახო სასტუმროები ერთმანეთთან თითქოს და არანაირ კავშირში არ არის. Თუმცა ორივე საკითხს ერთი რამ აერთიანებს. ქობულეთის მაცხოვრებლების და ფერმერების სახელმწიფო პროგრამებს ენდნენ. სახელმწიფოსა და ეკონომიკის ურთიერთმიმართებაზე რუბრიკაში პოლიტეკონომიკა ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი პატა შეშელიძე. Საღამოს, პატა. საღამოს. Სწორად თქვი, მართლაც ის რაც ახლა ხდება ქობულეთში და თქო ჰიბრიდული სიმინდის მომყვან ფერმერებთან დაკავშირებით, ეს არის ერთი მარტივი მიზეზის ბრალი. Ну, ეს იყო სახელმწიფო პროგრამები. Თუ ჩემი სუბიექტური აზრი. როგორც ეს სახელმწიფო პროგრამაში ჩართულობა საკმაოდ დიდ რისკს შეიცავს მონაწილეებისთვის. Მაგრამ მოდით უფრო მნიშვნელოვან რაღაციდან დავიწყოთ. ბრძანე. ჩემი ადრე ნებისმიერი პროგრამა ეს არ ყოფილა დასაქმების პროგრამა ბიუროკრატიისთვის და მისი გაფართოვებისთვის. და აქ ერთ კიდე ერთხელ გამიმეორე ნებისმიერი დასაქმების პროგრამა. ეს არის დასაქმების ნებისმიერი პროგრამა. პროგრამა. ეს არის დასაქმების პროგრამა ბიუროკრატიისთვის. ანუ უზდით ბიუროკრატიას და არა. ეს ბიუროკრატიას და მის გავლენას მდინარე პროცესებზე. სამწუხაროდ 2008 წლიდან დაახლოებით ჩვენთან გეზი იქნა აღებული ოფიციალურად სახელმწიფოს გაფართოებისკენ, მისი როგორც მთავარი ინვესტორად გადაქცევისკენ და შესაბამისად პროგრამები რაღაც ოკუპებივით გამრავლდება. თუმცა მე მახსოვს 2008 წელს ეს ყველაფერი მართლდებოდა იმით, რომ სოფლიოში არის ეკონომიკური კრიზისი. საქართველოს ეკონომიკა ისე რაც არ იყო ძლიერი არც 2008-ში, არც 2003-ში, არც 1996-ში პრაქტიკულად არასოდეს ბოლო 25 წლის განმავლობაში და შესაბამისად სახელმწიფომ გამოაცხადა, რომ ისინი წაახალისებენ ეკონომიკის განვითარებას. ესე ჟღერდა ეს დაახლოებით. რამდენად ადეკვატურია ასეთი განცხადება საერთოდ? მე ფიქრობ, რომ ეს იყო არსებითად განსხვავებული მიდგომა, რომელიც 2008 წლის შემდეგ განხორციელდა საქართველოში, ვიდრე იმისგან რაც იყო მანამდე. მანამდე 4-5 წლის განმავლობაში. მანამდე იყო ეკონომიკური თავისუფლებისკენ აღებული გეზი, როდესაც ჩვენ ვაკეთებდით დერეგულირებას, წევდით გადასახადებს, ვანთავისუფლებდით ბიზნესისთვის ადგილს. შეინიშნებოდა ეკონომიკური ზრდის საკმაოდ დინამიური ტემპი. 2008 წლის შემდეგ კი რაღაც პირკითხდება. ეკონომიკური პოლიტიკა არსებითად იცვლება. ხდება რაღაც შეჩერება, რეფორმები, ჩვენ ვიღებთ ძალიან ბევრს ესხს უცხოეთიდან, გრანტებს. სახელმწიფო პროგრამები მრავლდება. სახელმწიფო თვითონ იღებს ინიციატივას გარკვეულ სექტორებში, რომ აცხადებს, თუ ეს არის პრიორიტეტი, თქვა ტურიზმი ან სხვა სექტორები. ქმნის რაღაც მონოპოლიებს გარკვეულ სექტორებში, მაგათ იღებს დაძღვევა, ტრანსპორტი, ენერგეტიკა და ასე შემდეგ, სადაც ფაქტურა შეუძლებელია, კონკურენცია ისპობა და შესაბამისად ჩვენ ვიღებთ უფრო განსხვავებულ სახელმწიფოს, ვიდრე მანამდე იყო დაპირებული. ჩვენ ახლა მუდმივი კამათზე მივალთ, თქვა კეინესიანელებსა და თქვა უფრო თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის მომხრეებს შორის. უნდა აქვს თუ არა სახელმწიფოს ეკონომიკის წამახალისებლის ფუნქცია და როლი. უნდა აიღოს თუ არა მანეს თავის თავზე. ეს საკითხი არ არის გადაწყვეტილი, როგორც მოხდები ეკონომიკაში. დავობენ. მე ფიქრობ, რომ გადაწყვეტილია ყოველგვარი სერიოზული გამკვლევა, რომელიც ქვეყნის მდგომარეობას სწავლობს, ასაბუტებს, რომ ეკონომიკურად თავისუფალი ქვეყანა უფრო წარმატებულია, როგორც მთლიანად ქვეყანა, ისე როგორც მისი თითოეული ადამიანი, მისი მაცხოვრებელი. ეს გამოიხადება როგორც ვინიან შედაპროდუქტის შესახებ ინფორმაციაში, ისევე როგორც ერთ მოსახლეზე. როგორც სამაზრო ლაპარაკობ, ძალიან ხშირად მოყავთ თქო შვედეთის მაგალითი, რომ აი შვედეთში არის სოციალიზმი, რაღაც ევროპული ტიპის სოციალიზმი, მაგრამ კარგად ცხოვრობენ გადასარევო. ჯერ ეს არ არის მართალი, რომ შვედეთში არის ევროპული ტიპის სოციალიზმი. იყო ცდელობა, რომელმაც არ გაამართლა, შვედეთი იყო ათეულში ეკონომიკური წარმატებული ქვეყნების, დღეს ის ჩამოვარდა სადღაც 60-ის ქვემოთ. უკვე დიდი ხანია ამ ქვეყანამ ვარი თქვა ესეთ ექსპერიმენტზე და დაიწყო რეფორმაცია. გასულ წელს შვედეთი იყო ყველაზე წარმატებული რეფორმატორი, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული რეფორმატორი ევროპაში. ფინანსური რეფორმა, რომელიც იქ ჩატარდა, რომელმაც შეზღუდა სასხების აღება, თქვა რაღაც პროგრამები, შეამჩნია გადასახადები, შვედეთს აბრუნებს იმ ეკონომიკურ თავისუფლების გზაზე, რომელიც მანამდე იდგა. და სხვათაშორის იმ ექსპერიმენტმა, სოციალისტური ნატიბის ექსპერიმენტმა შვედეთს დააკარგინა ძალიან ბევრი საწარმოდა ტვინი. მათი გადინება მოხდა და შესაბამისად შვედეთმა დაკარგა ის სახე, რომელიც მას ჰქონდა სინამდვილეში ადრე. კარგი, საქართველოსო დაუბრუნდით. სახელმწიფო მუდმივად საუბრობს დასაქმებაზე, მუდმივად საუბრობს რაღაც ეკონომიკურ ინიციატივებზე. ჩვენ სახსენე ეს ხო იგივე ტურიზმის განვითარება. ეს მთლიანად სახელმწიფო პროგრამაა და პრინციპში ქობულეთელების ის ნაწილი, რომელიც ახლა ბინას კარგავს, აი ამ პროგრამის მონაწილე იყო. მათ დაიჯერეს
პრეზიდენტის მთავრობის არ აქვს მნიშვნელობა ეკონომიკის მინისტრის განცხადება იმის შესახებ, რომ კობულეთში ეს უცებ შეიძლება შეიქმნეს განსაკუთრებული ტურისტული ზონა, რომელსაც მიაწყდება 5 მილიონი თუ 3 მილიონი ტურისტი, შედეგად აიღეს კრედიტები და დაკარგეს. ხო, დასაქმება გახდა სახელმწიფო ჩინოვნიკებისთვის ნებისმიერი რანგის გახდა რაღაც იდეფიქსია, ხო, ყველა ამაზე საუბრობს. რამდენად აქვს სახელმწიფოს ეს როლი დაასახმოს ხალხი? რამდენად შეუძლია ჯერ ერთი ამის განხორციელება? მოდით ორად გავყოთ. უპირველეს ყოვლისა ეს ტრანზიტი ვთქვი, რომ მთავარი არა დასაქმება თავისთავად, არამედ ღირებულების შექმნა. და ღირებულებას ქმნის რეალური წარმოება, რომელიც ხალხს მომხმარებელი. თუ ჩვენ არ ვიცით, რომ რაღაცას წარმოებას აქვს მომხმარებელი, შესაბამისად ჩვენ მის ღირებულებს ადგენ მას შეგვიძლია. ეს ერთი. მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ, სახელმწიფო შეუძლია, თანამედროვე სახელმწიფო შეუძლია იყოს ეკონომიკის მხარდამჭერი მხოლოდ ერთი გზით. იყოს კანონის მართველობის მომხრე. ეს არის კონკრეტული ხელშეუხებლობა, ადმინისტრაციის გამჭვირვალობა და ნაკლები ბარიერები, ეს უხეშად რა ვთქვა. მაგრამ მოდი ახლა ავიღოთ მაგალითად სტუდენტთა დასაქმების პროგრამა. კონკრეტულად რო ვილაპარაკოთ ეკონომიკური თეორია რო არ განვიხილოთ. 25000 სტუდენტი სამი თვის განმავლობაში დასაქმდება, როგორც ახლა ამას ამბობენ, ანუ იმუშავებს სხვადასხვა უწყებაში თუ კომპანიაში, რამდენთანაც მე ვიცი, ძირითადად ეს რკინიგზა და ასეთი დიდი კომპანიებია, სახელმწიფო კომპანიები, მიიღებს 500 ლარიან ხელფას. რა არის ამაში ცუდი? უბრალოდ ყოველსა ეს არის ცუდი, რომ ეს რაღაც გათანაბრებითი მოდელი, სადაც ნებისმიერი მონაწილე მიიღებს იგივე ხელფას, ნებისმიერ მიუხედავად იმისა, თუ რა გააკეთა, რა ღირებულება შექმნა. სად არის აქ мотиваცია იმის უკან? თუ ვთქვათ, მე წავედი სამუშაო, თუ კეთესად ვიმუშავე, რაღაც უფრო მეტი დრო ენერგია დავხარჯე, რაღაც გონებიათ ჩავდები ამ საქმეში, მაინც 500 ლარს მივიღებ და ვიღაც რომელიც შეიძლება არ გააკეთებს, შეიძლება უბრალოდ ხელი მოაწეროს და არც მივიდეს იმ დასაქმების ადგილზე, ისიც 500 ლარს. არა, ალბათ ეგრე არ იქნება, ეხლა თუ არ. არა, ეს მხოლოდ უკიდურესად რადიკალური შესაძლებლობები მოვიყვანე. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, მე არ მესმის თქვა რა ღირებულების მომტანი იქნება ეს პროგრამა. მეორეც ის არის, რომ თუ ეს ადამიანები, თქვა ეს სტუდენტობა, შეიძლება იქნეს გამოყენებული, რატომ არ იქნა დასმული თვითონ ესე საკითხი თვითონ მეტარმეების მხრიდან. თუ ისინი საჭიროებენ ამ ადამიანებს, ისინი გადაუხდიდნენ ამ ადამიანებს. ეს ძალიან საინტერესოა, მე ვფიქრობდი ამაზე, რატო დაჭირდა უცებ ყველა ამ ადამიანს ამ სტუდენტების დახმარება და რატომ არისო მთელი წლის განმავლობაში თქვა გამოცხადებული რაღაც ვაკანსიები, რატო არ ხდებოდა შერჩევა? ეს საკითხია. აქ მეორე საკითხიც არის, თქვა წარმოიდგინეთ ბაზარი, შრომითი ბაზარი, ყველა ბევრი მონაწილეობს, არა მარტო სტუდენტები. რატომ არ არის ეს კარიღია დანარჩენებში, სხვებისთვის, უფრო კომპეტენტური ადამიანებისთვის? ეს 500 ლარი ცოტა არ არის, ბევრ პედაგოგს არა 500 ლარი თვეში, იმ პედაგოგებს, რომელიც ამ სტუდენტებს ასწავლის. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? რატო კეთდება ის? იცი რა, თქვათ იგივე, მე მესმის, როდესაც საუბარი არის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. თავისთავად ხარ ახლა ესეთი დიდი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, როგორც არის გვირაბები, ხიდები და ასე შემდეგ, თქვათ კერძო კაპიტალი ამაში ნაკლებად არის დაინტერესებული თავისთავად. მაშინ უგზები ფასიანი უნდა გახდეს და საქართველოს პირობებში ეს ცოტა რთული წარმოსადგენია, რომ თბილისიდან ხაშურამდე ავტომაგისტრალზე გასვლა მაგალითად 5 ლარი ღირდეს. ეს ძალიან დიდი სოციალური პრობლემა. შეუძლებელი არ არის. არა, შეუძლებელი არ არის ალბათ, მაგრამ ნუ ჯერჯერობით შეუძლებელია, მოდი ესე ვთქვა. ესე დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები კარგი სახელმწიფო სკალში მოდი. რატო ცდილობს ჩვენი სახელმწიფო მუდმივად ჩაერიოს? ამის უკან ხო რაღაც მიზანიც უნდა იდგეს. ეს არის უცოდინარობის ბრალი თუ ეს არის გამიზნული პოლიტიკა? მოდი ესე ვკითხო. პირველი მიზეზი უკვე დავასახელეთ, თავში ალბათ გახსოვთ, თქვი რომ ეს არის დასაქმების პროგრამა თვითონ ბიუროკრატიისთვის, ხადე ისინი ყოველთვის მოიფიქრებენ რაღაც ახალ გზას, რომ გაამართონ თავის არსებობა და რაღაც ყველა შემთხვევაში რაც რა უნდა იყოს ეს მიიღონ ხელფასი. სხვებს რო დაიკიროვენ, თვითონ უფასოდ ხوار გააკეთებენ ეს ბუნებრივია. ვერც გონია რომ სახელმწიფო უფასო დაწესებულება, რომელსაც ემსახურება სხვებს, მაგრამ ესე არ არის, უპირველეს ყოვლისა სწორედ ის იღებს ხელფასს. მანქანას თავის სამუშაო ადგილებს. თავის სამუშაო ადგილებს გარანტიას უქმნის. ეს პირველი. მეორე, გააჩნია რა პროგრამა, შეიძლება ამას კონდეს რაღაც პოლიტიკური ამოცანა, იმის უკან, შეიძლება იყოს რაღაც უფრო კონკრეტული ამოცანა, მაგალითად, რაღაც პრობლემ მოსახლეობის დახმარება ან რაღაც ესეთი ტიპის გამართლება შეიძლება კონდეს რიტორიკის დონეზე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. პატა, ერთი ზმინა კითხოთ, თქვათ, რას ურჩევდი შენ? როგორ იქნება შენი რჩევა? როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო? უნდა აფინანსოს პროგრამები, უნდა მისცეს, ვთქვათ, გლეხებს საწვავი, უნდა გადაიხადოს რაღაც სიმინდის ფული, უნდა დაფაროს თუნდაც ეს კრედიტები, რომლებიც ახლა ამ ხალხს აქვს აღებული, თუ რაღაც სხვა გზა არსებობს იმისთვის, რომ ეკონომიკა, ნუ თუ არა ყავდეს აღორძინდეს მაინც.
გაუმჯობესდეს სულ მინიმუმ. როდესაც სახელმწიფო ერევა ამათო იმ საქმეში, როგორც ესე ამბობს, რომ მაგალითად ძალიან ზვირია რაღაც მომსახურება და ამიტომ მოდი ჩვენ გავაიაფოთ. ან ის ამბობს, რომ ძალიან ცოტა არის ადამიანი დასაქმებული და მოდი დავეხმაროთ. სინამდვილეში ამის შედეგად რა ხდება? როდესაც ის აიაფებს, სინამდვილეში ჩვენ გვაქვს უფრო მეტი ყავს უფრო მეტი ადამიანი, რომელსაც ხელი მიუწოდება რაღაც საქონელზე, მაგრამ ის საქონელი ფიზიკურად არ არის. იმდენი რაოდენობით, რაც შეიძლება, რომ იმ ფასებში მოსახლეობამ შეიძლება შესაძლებლად ზირდება. აღმოჩნდა ეს პროექტები, რომელიც განხორციელებაზე თქვენ საუბრობდით, საქმეს იმაშია, რომ დაიგეგმა მაშინ, როდესაც იყო ერთი ფასები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ პროექტის განხორციელების მეორე და მესამე ეტაპზე ფასები შეიცვალა, ანუ ეს კალკულაცია, რომელსაც იყო შედგენილი ბიუჯეტი, შეიცვალა. მათ არ ქონდათ საშუალება მოეპოვებინათ იგივე ფასებში ის რესურსები, რაც ჭირდებოდა. შესაბამისად, მათ არასწორი სიგნალები მისცა საქმეს. რა თქმა უნდა, არასწორი სიგნალები იყო აბსოლუტურად. რაც იქნებოდა უკეთესი, რომ გაკეთებულიყო, აი ეს ყველაფერი ამაზე ყველაფერზე ვარ უნდა ითქვას. ერთხელ ამოდავთ. სამწუხაროდ საქართველოსში არის ძალიან ბევრი ცენტრალიზებული დარგი. საქართველოს სამთავრობა აფინანსებს ძალიან ბევრ ამას, განათლებიდან დაწყებული მედიიდან და გაგრძელებით სპორტი, რა ვიცი, ყველაფერი ის, რაც შეიძლება ითქვას, რომ საფშე კავშირში უფრო უაბრუნოს, ვიდრე თავისუფალ ეკონომიკაში მივყავართ. აქედან გამომდინარე, არსებითად არის გადასახედი პროგრამა. პროგრამა მიდგომა. თუ არ გადავხედავთ, რა მოგვივა? ჩვენ სამწუხაროდ ამოვშევთ იგივე მდგომარეობაში, როგორც არის ბევრი ევროპული ქვეყანა, გადაღებული ქვეყნები, როგორც არის საფრანგეთი, უკაცრავად ესპანეთი, საბერნეთი, ირლანდია და სხვა, რომლებმაც უბრალოდ აირჩიეს არასწორი გზა, აიღეს ვალების დიდი რაოდენობა, აირჩიეს რეგულირების და რეგლამენტირების მოდელი და დღეს სხვის ხარჯზე არიან. ჩვენ სამწუხარო ჯერჯერობით ესე ვართ, სხვის ხარჯზე ვართ. ჩვენი თავრობა ძალიან ადვილად იღებს სხვის სესხებს, რომელიც უნდა გაესწროს მომავალმა თავებმა. ეს თანკონი ყოველად მიუღებელი პოლიტიკა. ძალიან დიდი მადლობა. პაატა შეშელიძე, ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი. მე კიდე შევხვდები და განვაგრძოთ ამაზე საუბარს. ჩვენი საქართველოს უყვარს პროგრამები და კიდე ახალ-ახალს წარმოაჩენს. მე და საშუალებას მოგწევს, რომ ვისაუბროთ. მოგწევს საშუალებას, რომ კიდე შევხვდები და განვიხილოთ. მადლობა. გადაცემის ბოლოს ტრადიციული რუბრიკა ფოსტა, უკვე რეკლამის შემდეგ. დღევანდელმა ფოსტამ ორი წერილი მოგვიტანა. პირველის ავტორი თეო ხატიაშვილია. ეს ახალკაცი პირველი არხის მატრიცაა. მართლაც რა მოსაწყენია და თან რამდენს ლაპარაკობს გაბმულად. ჯობს გურჩიან ბურჭულაძეზე გადავახვიო. მეორე ლიზა ჭუასელმა გამოგვიგზავნა. თემები კარგადაა შერჩეული, რუბრიკების დროც კარგადაა განაწილებული, ძალიან გაწელილი არაა და მოსაბეზრებელიც არ არის. დინამიურია, უკლეთ და საყურებლათაც საინტერესო. გამაღიზიანებელია შუალედებში რეკლამები, თუ ვიდეო რგოლები ეცადე დაინახო მეტი და ჟურნალისტიკის ცხრა პრინციპის რგოლები. გოგის რაც შეეხება, მე მგონი ცოტა ზედმეტი ცინიზმი გამოჩვევის ტექსტებში მთავრობის მიმართ. მიუკერძოებლობას თუ აწვევით, ზიზღნარევი ტექსტები არ არის საჭირო. მე მგონი მარტო ფაქტებზე რომ იყოს ლაპარაკი და მსმენელმა განსაჯოს თავრობას აზიზღარია თუ არა, უფრო კარგად გამოჩდება. მეტი აკადემიურობა და ნაკლები ცინიზმი. როგორც ხშირად ხდება, გადაცემის შესახებ მოსაზრებები ორად გაიყო. ის რაც თეოსთვის მოსაწყენია, ლიზასთვის დინამიკურია. რაც შეეხება მიუკერძოებლობას, თუ ამ სიტყვაში ობიექტურობა იგულისხმება, ლიზას აზრს სრულად ვიზიარებ. მატრიცის ფორმატი დიდწილად წამყვანის მოსაზრებებზე და მოვლენების ანალიზზე აგებული. მოსაზრება კი თავისთავად სუბიექტურია. ასე რომ მოგწერეთ, შესაძლოა თქვენი მოსაზრება ამა თუ იმ საკითხზე ბევრად უფრო საინტერესო აღმოჩნდეს, ვიდრე ჩემია და მაშინ მას აუცილებლად წავიკითხავ. შევხვდებით ერთმანეთს სხვალ, ზუსტად 10-ზე, მეცხრეზე, მატრიცაში. ნახვამდის.